Edward Shevardnadze დღეს 85 წლის გახდა ექსპრეზიდენტის ოჯახის წევრები 25 იანვარს ტრადიციულად აღნიშნავენ. სპეციალურად ამ დღისთვის მისი ოჯახის წევრები თბილისში სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოვიდნენ. რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში ედუარდ შევარდნაძე მრავალი მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილების ინიციატორი იყო. ეს იყო საქართველოს კომკავშირის ცეკას პირველი მდივანი, საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი, კომპარტიის ცეკას პირველი მდივანი, საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრი, ზედიზედ ორჯერ აირჩიეს საქართველოს პრეზიდენტად. 2003 წელს ვარდების რევოლუციის შემდეგ ედუარდ შევარდნაძე თანამდებობა დატოვა. მამა იყო ჩვენთვის და შვილებისთვის, შვილებისთვის და არის მაგალითი ცხოვრების, ის მისი ცხოვრება, მისი ცხოვრების წესი, როგორც ადამიანის, როგორც მოქალაქის. ეს იყო აი დღემდე მე პირადად მიმაჩნია ჩემთვის და ჩემი ძმისთვისაც, პატასთვისაც. ეს არის დიდი აკადემია. მე ბაბუა ჩემი კარგად გავიცანი 2003 წლის მე გადადგომის შემდეგ იმიტომ რომ უფრო მეტი დრო კონ იმის საშუალება ქონდა რომ უფრო მეტი დრო დაუთმო თავის ოჯახს, იმიტომ მანამდე უბრალოდ ფიზიკურად არ ეცა. მაგრამ ეს ესეთი განსაკუთრებული თარიღია, რომ ყველას გვინდა ვიყოთ ერთად და პირველ რიგში რომ ბაბუს გაუხარდეს და ეს სიამონოს და რა თქმა უნდა ჩვენც გვიხარია და გვსიამოვნებს რომ მთელი ოჯახი ერთად ვიკრიბებით ხოლმე.